ჩემი გამოფენა საიდან დაიწყო ყველაფერი? ჯერ უნდა ვთქვა, რომ ჩემთვის იყო საოცნებო. ვიდრე დავაპირებდი წასვლას, ძალიან მინდოდა, რომ ერთი გამოფენა მქონოდა ქუთაისში, მაინც მშობლიურ ეთია. Da, მცხადია ეს ვერ შევძელი ფინანსური მხარდაუჭერლობის გამო. Როგორც ხდება ხოლმე და ეს ყველასთვის ცნობილია. Ერთ დღესაც, რამოდენიმე დღით ადრე გამოფენამდე, დამირეკეს და მითხრეს, რომ უკეთ მიიღო ჩვენმა ახალმა მერმა გადაწყვეტილება, რომ ახალი სახე გამოეჩინა. Და ყურადღება შეაჩერეს ჩემზე, ვინაიდან გარკვეული წრე მიცნობდა და იცოდა თუ რას ვაკეთებდი. Და ეს ხალხი იყო ისევ ჩვენი მეგობრები: ნანა დოღონაძე, უსკოლო საფერიძე, ნინო დოღონაძე და მერის პრეს მდივანი, რომელიც იყო ჩემი ყოფილი მშობელი. მის შვილს ვასწავლიდი გარკვეული პერიოდი. ცხადია, დავთანხმდი და რაღაც მინიმალური თანხის საშუალებით მოეწყო ეს ჩვენი გამოფენა. როგორ ჩაიარა, რა მოხდა, ეს უკვე ჩემი მსჯელობის საგანი წესით არ უნდა იყოს. მე ერთს ვიტყვი, რომ მართლა ძალიან ბედნიერი ვიყავ. ჯერ ამიხდა ოცნება და მე კიდე ჩემს ქალაქს ვაჩვენე, ისი გაკეთება შემეძლო. აწი ცხადია, უფრო დიდია პასუხისმგებლობა, სტიმული და რა განცდა და ხელვა მქონდა გამოფენის წინ, კინახე, როგორც ყველა შემოქმედს ალბათ. ამის მერე რა იქნება? იქნება ახალი ქმედებები, ახალი ძიება, ახლის ძიება, ახალი გამოფენები აუცილებლად. და ვეცდები, რომ რაც შეიძლება ისეთი მაქსიმალურად დავიხარჯო, იმიტომ რომ მე ამ ჯერათრაზედაც ვმუშაობ, ის აბსოლუტურად არ არის ჩემი საქმე. უბრალოდ ვმუშაობ იმიტომ, რომ არის აუცილებელი, რომ იმუშაო და გადაირჩინო თავი. პლუს ჩემ საქმეს აუცილებლად გავაკეთე. კიდევ რა გაინტერესებს? ერთს დავამატებდი, ეს ჩემ პირადი შეკითხვა. ქუთაისში როგორც ყოველთვის, როცა რამეს აკეთებ, მე ვიცი, რომ ბევრს არ ვხარი. გამოსტინი მაქვს პირადად ჩემ თავზე, ჩემ საყვარელ მეგობრებზე და ძალიან ისეთ ნიჭიერ ხალხზე, რომელიც მართლა საქმეს აკეთებს. თუ ქონდა ასეთი შემთხვევა შენ პირადად, აი ხელის შეშ და ამ პირიქით, ან რაღაც თუ გიგრძნია, რომ აი ვიღაცას შენი ან უბრალოდ არ უხარია ხო? Ну, შური არსებობს, შური მაგალითად არის, რომ შეგშურდება იმ ადამიანის კიდე, რომ ისეთი იყო ეს კეთილი შურია და დროც შურზე ვამობ პროცესორეთ. შური და ხელის შეშლა იყო. იყო ისევე როგორც ყველასთან. მე არა ვარ განსაკუთრებული და არც პირველი. საერთოდ ისე ძალიან მიყვირს, რომ ჩვენ ქალაქში ძალიან ცოტას უყვარს ახალგაზრდა. აშკარად არასდროს არ გვაძლევდნენ გასაქანს. ეს შენ თავზე გაცილებით უკეთ გაქვს გამოცდილი. ეს რა მომენტია, აი წასვლამდე ძალიან ისევ ამბობ, წასვლამდე ვითომ სადღაც ვიყო გადახვეწილი, მაგრამ მე ვიყავი ერთ-ერთი უკანასკნელი ისევე როგორც შენ, რომელიც ამ ქალაქს არ შორდებოდი იმ მიზნით, რომ ფიქრობდი, რომ შეიძლებოდა აქაც რაღაცის კეთება. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, არ ყოფილა მსხვადასე ისეთ დამოკიდებულებით, როგორც მე ვხედავდი, ეს ყველაფერი შემეცვალა. ხელის შემშლელი როგორ არისო, რა არ ვცადე. Ну, ეს პედაგოგიურ მოღვაწეობას, რაც შეეხება, ცხადია, იყო წარმატებული, იმიტომ რომ მაქსიმალურად ვიხარჯებოდი და გამოფენაც გავაკეთეთ და სკოლაში მეტი რა შეიძლებოდა გამეკეთებინა. მე რა იყო, ну, გამოფენისთვის არაერთი მცდელობა ჩემი პერსონალურისთვის, რომელიც ასევე ჩაიშალა. Da, იყო მონოსპექტაკლზე მუშაობდი. Ეს იყო პირველი მცდელობა ჩემი სცენოგრაფიაში. Მაგრამ, ну, შეიძლება ითქვას, რომ დამთავრდა. Ჯერ კიდევ არ არის ეს სპექტაკლი
გაკეთებული იმის გამო რომ რაღაც პირობების გამო რომ სადღაც დარბაზი ვერ ვიშოვეთ სადღაც მოკლედ ხელი შეგვეშალა ჯერ კიდევ ესკიზები მზად არის მაგრამ ახლა უკვე უჩემოდკეთდება ეს სპექტაკლი ასე რომ ესეც კიდევ ერთი ცდელობა იმისა რომ ახალგაზრდა არ იცხოვროს ქუთაისში არ ალბათ ძალიან ესეთი უხეშინა თქმია მაგრამ იმ მომენტში როცა გული გტკივა ამას ასე ვერ უყურებ და ახლა უკვე ამას ჩემთვის აღარ აქვს არსებითი მნიშვნელობა